არა. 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 ხო. არა. ჰოლივუდის ნამდვილი მანიაკის, 200 IQ-ის მქონე რეჟისორის სტენლი კუბრიკის შედევრი. ფილმი იმდენად სკრუპულოზურად არის გადაღებული, რომ ერთხელ ერთ სცენაზე 127 დუბლი დაიხარჯა, რაც დღემდე გინესის რეკორდია. გადაღებები მსახიობებისთვის კოშმარი იყო, რეჟიმი, იძულება, მათთვის არასასურველი საკვების ჭამა, სტრესული გარემო. მთავარ შემსრულებელთან სტენლი მთელ ჯგუფს საუბარიც კი აუგზავნა, რაც შელი ჯუვალს ჯანმრთელობის მდგომარეობის შერყევა დაუშვდა. მიკითხავთ ღირდა ამათ. მსახიობებისთვის ალბათ არა, მაგრამ ჩვენთვის ნამდვილად კი, იმიტომ რომ მივიღეთ ჰორორის ჟანრის ნამდვილი ეტალონი. უცვლელი მეფე, რომლის გარშემოც საუბარი და კონსპირაციული თემების განხილვა ახლაც არ წდება.